როგორ ხარ? გამარჯობა, როგორ ხარ? არა გუშასა, აი ჩამოვედით რუსთავში, ჩამოგიყვანე Mercedes-ი, E-კლასის კუპე. არც თუ ისე ბევრია საქართველოში. ხო, და აი საქმე. როგორ მოგწონს? არც თუ ისე ბევრია საქართველოში ერთი რა და არც თუ ისე ბევრია მითუმეტეს ავტოდრომზე შემოსული. კი, მითუმეტეს 1-2 წრე კიდევ ვარტყი. ქალაქშიც ცოტა ვისე ერთეს, ფოტოშოში ძალიან დიდ ყურადღებას იქცევს. ქალაქში და ეფექტურია რა, ფერიც კარგია, თეთრია, შავი სახურავი აქვს პანორამის, ნახე, შუში სახურავი და რაღაცა კარგად ჩანს. და აქ მინდა ახლა რუსთავში რა პატარა ტესტი ჩაუტაროთ, იმიტომ ჩამოვედი შენთან. ხო, ნუ ერთი არ ყურადღებას იქცევს, რა თქმა უნდა ეფექტურია, მაგრამ სიმართლეა, მეც მაინტერესებს, ანუ რა შეძლებს, როგორ შეუძლია, ხო? ყველაზე უფრო ყველაზე უფრო რასაც აკებენ, ანუ რაც ხაზგასმით არის, რომ Mercedes-ი ძალიან მაგარია, როცა რაღაცა გზაზე ისე არ ხდება, ანუ მოლიპული იქნება ეს, სველი გზა იქნება, თუ ასე შემდეგ დაგახვედრენ. შეგვიძლია ხო ეს გავტესტოთ? სპეციალურად მოედანი იმის რომ გავტესტოთ და ნუ ნახოთ მშალზე როგორ მოახერხებს გაჩერებას, მე სულაზე როგორ მოახერხებს გაჩერებას და მოგიმზადეს სპეციალური პროგრამა, რომელსაც ახლა ჩვენ გავსინჯავთ. რა როგორ აჩქარდება? ანუ რამდენად მართალია ქარხნული მონაცემები? ვთქვათ, ჯერ ქარხნული მონაცემები თუ არა? რაც უწერია მანქანას. შენინებაა? კაი, ვიტყვი, ამას აქვს 7.1 წამი, 0-დან 100-მდე. მარა ეს არ ვიცი როგორ რეჟიმში, ამას სპორტი აქვს, ეკონომ რეჟიმი, მანუალი, ყველაფერი. სპორტიც, მანუალიც, ეკონომიც, ყველა რეჟიმი ამდენად ცulis პრინციპში ამას ყველაფერს და რამდენად აიღეს ალბათობა, ხო? თვითონ როცა დაწერე 7.1. კი, სპორტ რეჟიმში იქნება ეს გატესტილი, მაგრამ ნუ ნახოთ რა უდგას წინ, რომელი უფრო სწრაფია და რომელი უფრო კომფორტულია და რომელი უფრო მისაღებია კონკრეტული დრონებისთვის. და Mercedes ერთი ისაა მომენტი კიდე, რომ ყველაფერს ვერ გავთიშავთ აქ ESP-ს და რაღაცა, ანუ ბოლომდე მაინც რაღაცა დაგვჭირდება, ხო? ხო, იტოვებს ეს Mercedes-მა ბევრი ფიქრა თუ ცოტა, მაინც ჯობდა რომ გაეკეთებინა ხაზგასმა ის თუ საფრთხოა, ვიდრე იმისთვის რომ სპორტულია. ამიტომ დაიტოვა იატაკ ქვეშეთში, რომ ყველაფერს გავბრდა მაინც შენო საფრთხოებაზე იზრუნო. როდესაც ძალიან საჭირო და მიხვდება რომ გადაცდი იმ ზღვარს, როდესაც შენობას ვერ გააკონტროლებდი, იწყება ესე თავდაცვა. კაი, მოდი გავიაროთ და გავსინჯო. მე მინდა რომ შენ დაждდე უკვე საჭესთან. კი ბატონო, რა პრობლემა? შენგან მინდა რომ გაიგოს მაყურებელმა, იგივე BMW და Mercedes-ის ამბავი. აი, რატო ხდება? თუნდაც ავარიები, თუნდაც რატო უფრო მეტ ახალგაზრდას ყავს გამოუცდელს BMW თუ რატო ხდება? მეტი რო BMW-ს გამოუცდელს ახალგაზრდას ყავს, მეორე ის რომ საკმაოდ სწრაფია BMW, მესამე ის ყველაზე დიდი პრობლემა არის უკანა წამყვანია. კი. და ეგრევე დგება კონტროლი, ხო, მოცურებაში რთულია, ვიდრე წინა წამყვანის, იმიტომ რომ ანუ პირიქით რა, თუ კარგად ფლობ მოცურებული ავტომობილს შეიძლება დიდხანს იარო რა, მაგრამ სპეციალური მართვა ჭირდება უკანა წამყვან ავტომობილს. და იმისთვის რომ ეს რაღაც არ მომხდარ, იყო გადააზღვია BMW და გარდა სპეცმოდელებისა, ანუ M-ებისა, ბლოკირებებიც კი ამოიღეს, ხო, და ნუ Z-ებისა, ბლოკირებებიც კი ამოიღეს, ახლა ხმარები და იმიტომ რომ ბლოკირების შემთხვევაში ორივე საბურავი ერთდროულად დიბლოკებოდა, უკანა საბურავზე და უკანა ხარა ხელის მოხრჯის ეფექტს იღებდა. ანუ ძალიან იურად მოცურდებოდა გაზი და ფეხის აღების დროსაც კი. ეხლა როგორ აკოვთ ჩვენ? ბლოკირების ამბავი. ეხლა ბლოკირების ამბავი. არა, გვაქვს თუ სპორტული არ არის და თუ არის ბლოკირება, ისიც დამცავ ელექტრონიკით იმართება. და ნუ Mercedes-ს ხო მითუმეტეს რა და ეხლა რაღაც ნახეთ ხო, რომ მოუხვიეთ და იმიტომ ჩემ მოცურებაში წავიდა ხო, რო არა ელექტრონიკა ის გააგრძელა და ბოლომდე შემოცურდებოდა. მოდი ხომ ნახოთ რამდენს მოახერხებს. ხო, არ ჩავრთოთ ჩვენი. ეგ მე ცალკე გავტესტოთ 100-ში აი. ხა, კარგი. ეხლა ნახოთ მოხრუჯი. მოხრუჯი, მოდი. წავიდა. აჰა. ავარიულია, თქო უნდა ავტომატურად ჩაირთო ეს, ნუ თანამედროვე ავტომობილის ყველა სესია. კი. თუ ჩვენ ექსტრემალურ გამოხურჭებთ, უკან ავტომობილი არავინ არ დაგვეჯახოს, ანუ ერთი დამატებითი გამახდება. ანუ 91 კმ/სთ ჩქარდან 35 მეტრი დაგვჭირდა გაჩერებისთვის. ვაა. ეს კარგია თუ ცუდი? საკმაოდ კარგი მონაცემია. კი. შევა ქოთ Mercedes-ს ამ შემთხვევაში. კი, შესაძლებელია, მაგრამ ახლა სულ ნახოთ განსხვავება რა იქნება. ახლა ნახოთ სულ. დავეცით. აა
თითქმის არა ავიდან ბოლო და გავიარე მიგორავს ხო ვაფშე არანაირი ეფექტი არა და მუხრუჭი მე და აბსოლუტურად ბოლომდე ან 90-ში მოდიოდი და 90 ნაცლობრივ მოყინული იყო და 90 მეტრი დაგჭირდა გასაჩერებლად ან სულ მოლიპული ყოფილიყო დაგჭირდებოდა სავარაუდოდ 180 მეტრი მაინც მე საშუალება ქონდა Mercedes-ი გამოგვეცადა როგორც მშრალ საფარზე, ასევე ყინულოვან საფარზე. ორივე შემთხვევაში ავტომობილი სანიმუშო იყო. ასევე ავტომობილს ჩაუტარეთ ტესტი. ვაინტერესებდა აჩქარება 0-დან 100 კილომეტრამდე. და უნდა ითქვას, რომ ცდომილება მივიღეთ 0.1-0.2 წამამდე. ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია, რამდენად სანდოდ შეიძლება ჩაითვალოს ყველა ის მონაცემი, რაც Mercedes-მა ოფიციალურად წარადგინა. აბა როგორ ფიქრობ? შედეგი მიღწეულია? ო, შედეგი მიღწეულია პრინციპში 7.3-ს მივხვდით ჩვენ აჩქარებას. ოფიციალურად კი უწერია 7.1, მაგრამ აქ ბევრი ნიუანსი შეიძლება იყოს, იგივე ამით იგივე საწვავი, იგივე თუნდაც ყოველთვის დავანებოთ ეს ქარიც. ამ შემთხვევაში ეს ნიავი ცოტას არ ნიშნავს, აჩერებს გარშემო საიდან უბერავს და ნუ ბევრი ნიუანსია. გამეულ დროები დაგემშვიდობები. მე სიურპრიზად დავიტოვე რამანქანას მოგიყვან შემდეგი, შენც და ჩვენს მაყურებელსაც არავის არ ეცოდინება, მაგრამ აუცილებლად ჩამოვალ და კიდევ ერთხელ გავტესტოთ.